გარდაკარის დასრულებამდე ამორჩეულთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიაში მხოლოდ 9 ასი ამორჩეულის პრობლემური მისამართის გადამოწმებაზე საუბრობენ. მაშინ როდესაც ალტერნატიული გარდაკარის პირველადი შედეგების მიხედვით მხოლოდ თბილისში 16 ათასზე მეტი უზუსტობაა აღმოჩენილი. საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილს ამ თემაზე საუბარი არ სურს, ნაწილი კი მხოლოდ ზოგადი კომენტარით შემოიფარგლება. ოპოზიციაში აცხადებს, რომ საარჩევნო სიაში არსებულ ხარვეზებს ხელისუფლება არჩევნების გასაყალბებად ამზადებს. Кардакарис монацемების პრობლემური მისამართების გადამოწმებასთან დაკავშირებით განცხადება ამომრჩეველთა სიების დაზუსტების უზრუნველყოფის კომისიის მდივანმა გააკეთა. Ეს არის პრობლემების ჯგუფი, ბუნებრივია ეს შესაძლოა აღქმული იქნას როგორც დარღვევა, სადაც 9-ზე მეტი ამომრჩეველია რეგისტრირებული, სადაც ეგრეთ წოდებული მიწერებია განხორციელებული და სადაც ესე ვთქვათ, რბილად რომ ვთქვათ, ნაკლები სამუშაოა გაწეული რეგისტრატორების მიერ. Имаве темазе ამომრჩეველთა ლიგაში ბრიფინგი გამართა, რომელზეც საარჩევნო სიებში რეგისტრირებულ არ არსებულ ამომრჩეველთა კონკრეტული ციფრები დაასახელეს. თბილისში უცხოეთში იმყოფება ჩვენი მონაცემებით 6231 ამომრჩეველი დაუდგენელი, ანუ მიწერილია 7152 ამომრჩეველი, გარდაცვლილია 708 ამომრჩეველი გარდაცვლილი სიაში, დაახლოებით 18%-იანი ფარციფიკაციის საფუძველი კაფიო სიგნალია, რომ ხელისუფლება დღევანდელი მოცემულობით არ აპირებს კეთილსინდისიერი არჩევნების ჩატარებას. საარჩევნო სიებში არსებულ უზუსტობებზე ინფორმაცია არ აქვს პარლამენტის ვიცესპიკერ მიხეილ მაჭავარიანს. უზუსტობები აღმოაჩინა, 18%-ია მარტო თბილისის მაჭავარი. ინფორმაცია უპრიანია სიას, აი მე ელაპარაკეთ, ვის მუშაობს მაღაზები, მე არ მუშაობ. მიუხედავად ამისა, უმრავლესობის წევრ ხათუნა გოგორიშვილთან საუბრისას ვიცესპიკერი მეცხრე არხის კამერასთან მოულოდნელად კვლავ დაბრუნდა. 9 შეუსაბამობა და რეგიონში ეს არის პიარი იმის ამორჩეულთა ლიგის დამტვარ. აჰარვა პიარი, აჰარვა პიარი ნამდვილად. ძალიან შორს ვარ პიარი. ყველა კარდაკარი, რომელიც ჩატარდება საბულოჯანში, თელეს ინფორმაცია ერთ ადგილას მოიყრისთავს და ამის მიხედვით მოხდება ცეების დაზუსტება. არ ვიცი მე ციფრები და არ მაინტერესებს. მე ვამბობ ერთი რამ, ძალიან კარგი იქნება თუ ცეები დაზუსტება და ვინ. კაციტაძის კომისიის კარდაკარის შედეგებს ნაკლებად ენდობიან კოალიცია ქართულ ოცნებაში, სადაც საარჩევნო სიებს საკუთარი ძალებით ამოწმებენ. უზუსტობებს არ დაგიმალავთ, ჩვენ ცდილობდებით იმის გამო, რომ დარწმუნებული ვიყავით, რომ ამომრჩეველთა ერთიანი სიაში იყოს სერიოზული უზუსტობები სწორთ და სწორთ ამით იყო გამპირობებულიც, რომ ჩვენ დავიწყეთ ჩატარება ჩვენი კარდაკარის. რა თქმა უნდა, მეთოდოლოგია განსხვავებულია სახელმწიფო კომისიის. საარჩევნო სიების დაზუსტების კომისიის პროექტი კარდაკარი ოფიციალურად 15 ივლისს დასრულდება. სიების გადამოწმების ალტერნატიულ კარდაკარს პარალელურად ამომრჩეველთა ლიგა და ქართული ოცნება აწარმოებენ.